დღეს უნდა გავაკეთო კუდები შამფურზე. ედო, აი ნახე თუ არ გამომივა. ლოლო, ანუ დღეს კუდი იქნება შამფურზე? დღეს გვექნება კუდი შამფურზე, აი ესე ამას ახლა გავასუფთავებ, გავრეცხავ ფოლდაში და შამფურზე. რა ნაძვის ხესავით ააწყბე. ხო, აბა როგორ გინდა, რას არ გააკეთებ მაყურებლებისთვის, აი? ნახეთ როგორი გამოდის. აი ძროხის კუდი ფოლგაში შეხვეული. აი როგორი გამოდის. აი. აი. აი, ნაკრები. რომ გითხრათ რომ არ გამოვიდა, გამოვიდა, აგერ. ფაქტია რომ შამფურზე შევწვი, მაგრამ შემდეგში მოვხარშავ და მერე შევწვავ და ეს იქნება მეორე ვარიანტი. ანუ ეს ვარიანტი გამოვიდა.